Media წიგნიერება, ციფრული მედია და უსაფრთხოება. Კიბერჰიგიენის წესები. Ტექნოლოგიურმა პროგრესმა და ინტერნეტმა ჩვენი ცხოვრება უდაოდ გაამართლა. Ნებისმიერ ინფორმაციას სწრაფად პოულობთ, გადავცემთ და ვიღებთ. Თუმცა, ინფორმაციის ინტერნეტში მოძიებას და გაცვლას, სოციალური ქსელების გამოყენებას და ელექტრონული კომუნიკაციის გაძლიერებას თან სდევს კიბერსაფრთხეები. Რისკის ქვეშ არის თქვენი მოწყობილობაც და მასში დაცული პირადი ინფორმაციაც. Მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ რამდენიმე წესი, რომელიც ინტერნეტში უცესში ჩვენი უსაფრთხოების დაცვასა და კიბერჰიგიენის გაუმჯობესებაში დაგვეხმარება. Მნიშვნელოვანია შევქმნათ და გამოვიყენოთ მძლავრი პაროლი. ხშირად ადამიანები პაროლისთვის ყველაზე მარტივ სიტყვებს ირჩევენ, ანუ იმას, რაც არასოდეს დაავიწყდებათ, საკუთარ ან მოფერების სახელს, დაბადების თარიღს, საყვარელი შინაური ცხოველის ან სპორტული გუნდის დასახელებას. Არადა პაროლი ჩვენს მონაცემებს ჰაკერებისგან და ინტერნეტ თაღლითებისგან იცავს. ამიტომ ის რთულად გასაშიფრი უნდა იყოს და არასოდეს უნდა გაუზიაროთ სხვას. Კარგი პაროლი სულ მცირე 800-ზგან უნდა შედგებოდეს და მინიმუმ ერთ სიმბოლოს და ერთ ციფრს უნდა მოიცავდეს. ეცადეთ, პაროლში გამოყენებული ციფრები არ გაიმეოროთ და არც თანმიმდევრობით დაალაგოთ. Დაიმახსოვრეთ პაროლი ზეპირად, არც ფურცელზე დაწეროთ და არც მოწყობილობაში ჩაინიშნოთ. ასევე, უმჯობესია თუ ყოველ ჯერზე პაროლს ხელახლა შეიყვანთ. სხვადასხვა ანგარიშისათვის, მაგალითად ფეისბუქისა და ელექტრონული ფოსტისათვის, განსხვავებული პაროლები გამოიყენეთ. პაროლი ყოველ ორ თვეში ერთხელ გამოცვალეთ. Სანამ ახალ სატელეფონო აპლიკაციას გამოიყენებთ, ნახეთ რა პირად ინფორმაციაზე გთხოვენ წვდომას და მხოლოდ იმ შემთხვევაში მიეცით თანხმობა, თუ ეს აუცილებელია. კომპიუტერის დაცვისთვის დარწმუნდით, რომ გაქვთ ანტივირუსული პროგრამები, რაც უზრუნველყოფს თქვენ კომპიუტერში არსებული ფაილების და ინფორმაციის უსაფრთხოებას. ელფოსტის გამოყენებისას სასურველია გააქტიუროთ 2-მაგი იდენტიფიკაცია, რაც ანგარიშზე შესასვლელად პაროლის გარდა ტელეფონზე მიღებული კოდის გამოყენებასაც გულისხმობს. ამ გზით მაქსიმალურად დაიცავთ თავს კიბერთაღლითებისგან. Ახალ საიტებზე შესვლისას, მაგალითად ონლაინ შოპინგის დროს, კრიტიკულად შეაფასეთ მისი სანდოობა და მხოლოდ მას შემდეგ გააზიარეთ თქვენი საბანკო ანგარიშის ნომერი და გადახდის ინფორმაცია. ამ მარტივი წესების დაცვით თქვენი ცხოვრება უფრო უსაფრთხო და დაცული იქნება, როგორც თაღლითებისგან, ისე თქვენი პირადი ინფორმაციის არასასურველი გავრცელებისაგან.